მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ჩვენი ძვირფასი ტარო, თქვენთვის უკვე კარგად ცნობილი სალვადორ დალის ტარო. ასე თემაზე არჩენს ხო კარგად? სალვადორ დალი ტაროტ აწერი. Ხო, თქვენთვის გაიშლება ეს ტარო სქემის მიხედვით ასეთ თემაზე. Რა მოგიტანათ ბოლო სასიყვარულო ურთიერთობამ, რომელიც შეიძლება ეხლაც არის წარსულში და ეხლაც არის. Ექნება თუ არა გაგრძელება. Ნახოთ, ნახოთაბა რა პასუხი ექნება სალვადორ დალის ტაროს თქვენთვის ამ საკითხთან დაკავშირებით, ვისაც გსურთ რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა. Იყოთ ერთად სულ ერთ ოჯახად, რა იქნება? Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით შვიდ პოზიციად. შესაბამისად, შვიდი შეკითხვა იქნება დასმული ტაროსთან. Პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ თქვენ ორს? Კარგად ავიჩეხო ჯერ. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, ვინც, ვისაც აინტერესებს, ვინც ხართ ახლა ურთიერთობაში და ეს ურთიერთობა უნდა იყოს, სადღაც 5-6 თვის და მეტი. Ან შეიძლება 3 თვისაც. Მოკლედ, ურთიერთობაში ვინც იმყოფებოდით და იმყოფებით ახლა. Რა მოგიტანათ ბოლო სასიყვარულო ურთიერთობამ? Ექნება თუ არა გაგრძელება ამ ურთიერთობას? Პირველი: თქვენ ორნი როგორ ხედავთ სალვადორ დალის ტარო? Მეორე: მისი სურვილი რომ დარჩეს ამ ურთიერთობაში? მესამე: ემოციები რომელიც გაკავშირებთ მასთან? მეოთხე: მისი მნიშვნელოვანება თქვენთვის, თქვენი ბედნიერებისთვის? მეხუთე: თქვენი მნიშვნელოვანება მისთვის, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია ის თქვენ ცხოვრებაში და რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ მისთვის? მეხუთე. ეხლა მეექვსე. მეექვსე: ბოლო დაგვირგვინება როგორი პერსპექტივა აქვს თქვენს ერთად ყოფნას? Და მეშვიდე: მოსწონს თუ არა სამყაროს თქვენი ერთად ყოფნა? აი ესე პირველი შეკითხვა: თქვენ ორნი როგორ ჩანხართ? აბა ვნახოთ ერთი: თქვენ ორნი. აქ ამოვიდა კვერთხების დედოფალი. თქვენ ხართ წამყვანი ამ ურთიერთობაში, თქვენ ხართ ძლიერი რგოლი, ასე ვთქვათ, კვერთხების დედოფალი, ენერგიული, რაღაც ძალიან ისეთი ქარიზმატული, ჭკვიანი, ლამაზი, მიმზიდველი, მისტიური, მისტიური ქალბატონი, მენტალურად განვითარებული და აგრეთვე ზომიერად ცბიერიც. Ну, ცბიერი ცუდი გაგებით კი არა. სიცბიერე ჭკუა, ჭკუა და გონება ადამიანის. ჭკვიანი ქალი. Ай, ეს მიყურებს მე ახლა აი მობილურის ეკრანიდან. Ეს არის კვერთხების დედოფალი. ჭკვიანი ქალბატონი და სხვადასხვაგვარი წარმატებული. მეორე, ანუ პირველი შეკითხვა როგორი იყო? თქვენ ორნი. ხო, აქ შემიძლია რომ ჩავეკითხო კიდევ. თქვენ ორნი. ეს თქვენ გამოჩნდით და ახლა ისიც ვნახოთ. ის პიროვნება, თქვენი პარტნიორი ჩანს რაღაცა ოცნებებში. ეს ადამიანი უფრო ოცნებობს. Აი თქვენ კი თქვენ რეალურად უყურებთ ცხოვრებას. ეს ადამიანი კი ოცნებობს, დაფრინავს სადღაც ფიქრებით. მესამე: ემოციები რომელიც გაკავშირებთ მასთან. აბა ნახოთ ერთი რა ემოციებია ეს. ემოციები რომელიც გაკავშირებთ მასთან. თქვენ ამოხვედით აქ როგორც იმპერატორი ქალი. იმპერატორი ქალი, ეს არის ძლიერი ქალი. მეორედაც დამტკიცდა რომ თქვენ ხართ ძლიერი.
წარმატებული, ძლიერი. Თქვენ ეს ადამიანი ყავთ, როგორც იცით, აი დამორჩილებული ყავთ, რატო იცით, თქვენ ჯობნით მას ჭუით, ჭუაგონებით, თქვენი ნიჭიერებით, თქვენი ქარიზმით. Თქვენი შორს ჭრედით, შეიძლება იქითაც კი ეხმარებით, რომ აი ესე მოიქეცი, ესე მოიქეცი, ესე მოიქეცი. Ამ ადამიანისთვის თქვენ ხართ უბრალოდ ხო, ამ ადამიანისთვის თქვენ ხართ ძალიან მნიშვნელოვანი. Როგორც მრჩეველი, როგორც ჭკვიანი ქალი. Ეს არის მესამე. Ой, მეორე გამომრჩა. Მისი სურვილი რომ დარჩეს ამ ურთიერთობაში, აი ნახოთ ერთი. Რა თქმა უნდა. Მისი სურვილი არის რომ დარჩეს ამ ურთიერთობაში. Და სხვათა შორის ხანდახან წარმოიდგენს ხოლმე რომ თქვენ მიატოვეთ. Და ფიქრობს რომ რა იქნება ჩემი ცხოვრება თუ მან მიმატოვა. Და ამ ფიქრებში რომ წავახომე ახასიათებს ესეთი ფიქრები და რაღაც ისეთი ემოციური რაღაც განზომილებები გადაეშვება ხოლმე ფიქრებში. Ამ ფიქრებში რომ წავახომე შემდეგ რაღაცნაირად უნდა რომ თქვენთან იყოს ახლოს, რომ ეს განდევნოს ეს ფიქრები. Შეიძლება იმ თუში დაგირეკოთ კიდევაც. თქვენი განწყობა მოისმინოს როგორ ხართ მის მიმართ. Და როცა თქვენ ძალიან ისე კარგად უპასუხებთ, ეს პიროვნება შვიდდება. Შემდეგ მესამე, მეოთხე. Მისი მნიშვნელოვანება თქვენთვის, თქვენი ბედნიერებისთვის, აბა ნახოთ. Მისი მნიშვნელოვანება თქვენთვის, თქვენი ბედნიერებისთვის. Აუცილებელია, როგორც გითხარით, თასების ტუზი. Თუ თქვენ გაცივდებით ამ პიროვნების მიმართ, ან თუ ესე იგი თუ აღარ გეყარებათ, თუ აღარ გენდომებათ, ეს პიროვნება მე არ ვიცი, დაიღუპება ალბათ. ა დაღუპვით არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სტაგნაცია დაიწყება მის ცხოვრებაში. მეხუთე, თქვენი მნიშვნელოვანება მისთვის. Თქვენი მნიშვნელოვანება მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, მართლაც ძალიან აუცილებელი. Აქ ამოვიდა შვიდიანის კვერთხები. თქვენი მხარდაჭერით ეს ადამიანი ბევრ რამეს გადალახავს და ბევრი რამეც გადაულახია კიდევ. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ხართ მისთვის აი სამყაროს საჩუქარი. სამყარო თქვენ მას ეხმარება თქვენი საშუალებით. Თქვენ როგორც მარჯვენა ხელი ისე ხართ. Აი ნახეთ, აი ესეთი არგანი ამოვიდა. წახმარების ხელი. სამყაროდან დახმარება. სინათლისკენ სვლა. შემდეგ მეექვსე. მეექვსე. Ბოლო დაგვირგვინება. Როგორი პერსპექტივა აქვს თქვენს ერთად ყოფნას? აბა ნახოთ ერთი. Როგორი პერსპექტივა აქვს თქვენს ერთად ყოფნას? ეს არ ამგონია თქვენ რომ იყოთ. Აქ ჩანს ქალბატონი. Ну, что-то серьёзული. Гого არ არის ყოველ შემთხვევაში, უფრო ქალი. 40-მდე, შეიძლება 40-ზე ცოტა ზევით. ქალბატონი, რომელიც გიშლით ხელს. შეიძლება თქვენ იყოთ ეს. Ано მეექვსე. Боло დაგურგვინება, როგორი პერსპექტივა აქვს თქვენს ერთად ყოფნას. Хом არ აფუჭებთ ამ ურთიერთობას თქვენი სურვილით. Ну, ай, карги იქნებოდა, რომ მესმოდეს თქვენი ლაპარაკი და თქვენ რომ იჯდეთ ახლა ჩემს წინ. Карги იქნებოდა. Ну, შეიძლება სხვა ქალიც იყოს. ქალბატონი, რომელიც უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას, შეიძლება. Ам ქალბატონს შესაძლოა თავისი პირადი ცხოვრება არ აქვს. ბედნიერად ვერ გზნობს თავს. Და ასეთი ადამიანები ყოველთვის სხვის ცხოვრებაში ყოფენ ცხვირს და აფათურებენ ხელებს. ვისაც თავისი ცხოვრება არ აკმაყოფილებს და ვერ არის ბედნიერი. აი ეს დაიმახსოვრეთ. Როცა ადამიანი დაიწყებს სხვაზე ჭორაობას, როცა ადამიანი სხვისი ცხოვრებით დაინტერესდება და სხვას უშლის ხელს ბედნიერებაში, ესე იგი, უნდა მიხვდეთ, რომ ეს ადამიანი არ არის ბედნიერი. და მის გულს არ უხარია. შემდეგ მე 7-ე
Musons tu ara samqaros tkveni ertat qopna. Musons tu ara samqaros tkveni ertat qopna. Minda gitkhrat rom es aris 6-ianis kvertkhebi. 6-ianis kvertkhebis ari triumfaluri sla. Ai jogori urtiertoba, itsit. Roca ai zalit mokavt adamiani, ai gamokavt ra, rogor gitkhrat, kheli chabmuli da mikavt ese tskhovrebashi, tskhovrebisol gzaze. Miatrevt, miachanchalebt. Ai esetia es pirovneba, tkveni partneri. Tkven tu ar iknebit, es pirovneba chamovardeba im tskhenidan da chaichekheba sadgats albat. Misi neba, misi shno, misi maripati, aris zalien susti. Vigatsebis, sul vigatsebis dakhmarebit aris. Amshim tkhovashis tkveni dakhmareba, tkveni tanadgoma. Tkventan ertad kidev gimeurebt zalien kargat gznobs tavs. Kargat dgas pekhse, kmaqopilia. Magram sakmarisia tkven gakhvidet misi tskhovrebidan, rom chamoishleba misi bedinereba. Aba ერთი მინდა აქ შევეკითხოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები კი ბატონო, რა თქმა უნდა, არის თქვენი გრძნობები, ნახეთ, 4-იანის კვერთხები ამოვიდა, თქვენ იქნებით ერთად. თქვენ გინდათ რომ მასთან ერთად იყოთ, როგორიც არის. ეშნო არა აქვს, მარიფათი არა აქვს, თუ რაც არის, მოგწონდეს ადამიანი ესეთი, როგორიც არის. ახლა ყველა ხომ არ იქნება ყოჩაღი, ხო? Ეს პიროვნება ესეთია. Სამაგიეროდ ინტელექტუალურია, კულტურულია, ხმას არ აუმაღლებს, მშვიდია და წყნარია. Თქვენც ეს გინდათ, გვერდით გეყოლებათ ბუნჩულა მეუღლე. Თქვენი სურვილის ასრულება ჩანს, 4-იანის კვერთხებია აქ. Თქვენი დაოჯახება და თქვენი ერთატყოფნა. Ეხლა ჩვენ მეშვიდეს უპასუხეთ? კი, ეს არის მეშვიდე. Ai ასეთი პასუხია. Სამყაროს მოსწონს ეს ურთიერთობა. Მისთვისაც და თქვენთვისაც. Მისთვის ხომ თქვენ ხართ როგორც გადამრჩენი და თქვენთვის ეს პიროვნება არის როგორც დამბალანსებელი. დამბალანსებელი, იმიტომ რომ თქვენში ძალიან მომეტებულია, რა იცით, ცეცხლის ენერგია, ტემპერამენტი, სიხისტე, ხანდახან იცით აფეთქება. Ეს ადამიანი კი არის გაწონასწორებული. Გამშვიდებთ, გაწყნარებთ და სტრესისგან გიცავთ. Რამეზე რო ხართ გაბრაზებული, საკმარისი ეს დაგელაპარაკოთ და იმ წუთში მშვიდდებით. Კარგი ენერგეტიკა აქვს, იცით? Ამ პიროვნებას აქვს კარგი ნათელი ენერგეტიკა. Და ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. Როგორც პიროვნება არის ძალიან კარგი პიროვნება. Ვნახოთ, აბა დავახასიათოთ მისი მენტალური მხარე. Მისი მენტალური მხარე და ამოვიდა ჩემთვის უსაყვარლესი მამაკაცი, მონეტების მეფე. Ეს არის ყველაზე კარგი მეოჯახე კაცი, რაც კი არის კაროლებში, მეფეებში. ტაროზე ვამბობ. მონეტების მეფე, ეს არის შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი მამა, შესანიშნავი შვილი თავისი მშობლებისთვის. Მოკლედ, პიროვნებაც დავახასიათეთ მთელი თავისი ღირსებებით და საბოლოოდ დაგვირგვინდა პირდაპირ. Მონეტების მეფე ყოფილა ეს თქვენი რჩეული პარტნიორი. თქვენსაც ხართ? Აი თქვენ აქ ხართ. თქვენ კვერთხების დედოფალი, ცეცხლოვანი ნიშანი, ცეცხლოვანი ტემპერამენტით და გვერდით გიდგათ მონეტების მეფე. Აი ასე. შედგა პროგრამა. თქვენ და ის შესანიშნავი ოჯახი, მინდა გითხრათ მართლაც. თქვენ იქნებით შესანიშნავი წყვილი. Შვიდობა. Ბარაკა, წინსლა, ფინანსური კეთილდღეობა, ოჯახში წესიერება, ბავშვების რდილობიანი. მეტი რა გინდათ? წესიერი, კულტურული, ნამდვილი ქრისტიანული ოჯახი გეყოლებათ. Აი ესე ჩემო კარგებო, შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არკანი და შეინახოთ როგორც გზამკვლევი პროგრამა თქვენთვის. Გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. Titeul tkveni like-i ari umnishnulovanesi. Tkventvis, chemtvis, tarosvis da taros arxis tsarmadeba ganvitarebistvis. Ratshexeba matvisats mogesurobat personalura taros gashla, shegizliat damirekot, damimesijot
Dau tot drol sat, de când discarșa lui Taro, pensavi șechit hrăbzit cu enive chartul lovit. Am informații, ticnevit cu en, captele boli, anu șei iară pe boli. Minda gisulot, ce am tăluba, petnierba, gargat hopna, manam de kishi gaxen, cim telefonis numers, hutit hrat hra, hutiș vidiș vidi, sami otri sami. Vime ureb hutit hrat hra, hutiș vidiș vidi, sami otri sami. Minda gisulot, ce am tăluba, petnierba, gargat hopna, da hutișețevna, conotet. Omavol ce hotramte.